მოქმედი და კეთილი ადამიანები ყოველთვის არსებობდნენ. უბრალოდ მაშინ არ იყო ტელევიზია, რომ ასე აქტიურად გაეშუქებინა. თუ კი 21 საუკუნეში სიკეთის გაკეთება გსურს, ბევრი ხელშემწყობი გამოგიჩნდება. საქველმოქმედო ფონდი ვაჩუქოთ მომავალს ღიმილი უკვე 5 წელია არსებობს. ახალგაზრდების მიერ დაარსებული ორგანიზაცია ამჟამად 10 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის დახმარებას ცდილობს. დღეს მიზნობრივი საქველმოქმედო ჯგუფი ხდება ორგანიზაცია სახელწოდებით ვაჩუქოთ მომავალს ღიმილი და გვაქვს პრეზენტაცია. ამასთანავე კაფე დე ფრანსთან ერთად ვეტარებთ ღონისძიებას და შემოსული თანხით ვეხმარებით 10 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვს. ჩვენ 5 წელია რაც ვარსებობთ, მაგრამ დღეს პრეზენტაცია გვაქვს პირველად. საქართველოში გარკვეული ჯგუფი ადამიანების ერთიანდება იმისთვის, რომ მესამე ადამიანს დაეხმაროს. ეს თავისთავად ძალიან დიდი აქცია, ეს არის დიდი გულისხმიერება და არის ფაქტიურად მაგალითის მიმცემი სხვა ადამიანებისთვის. ღონისძიებაზე არავინ არ იტყოდა ვარს და ყველა ხელოვნების ყველა სფეროს წარმომადგენელი ვფიქრობ, რომ სიამოვნებით მიიღებს მონაწილეობას ეგეთ საღამოში. საქველმოქმედო ღონისძიება კაფე დე ფრანსში გაიმართა. ცნობილმა ქართულმა მუსიკოსებმა ბავშვების დასახმარებლად რამდენიმე კომპოზიცია შეასრულეს. სცენაზე აღმოჩნდა ახალგაზრდული ორგანიზაციის ყველაზე პატარა წევრიც. მე პირადად ძალიან ხშირად ვაკეთებ ამას, იმიტომ რომ ჯერ ერთი მინდა რომ დავეხმარო ყველას და თან როდესაც უფრო ხშირად მხვდება თვალში, რა თქმა უნდა, ეს ჩემი სურვილი, უფრო ვიცი ვის მეხმარები. ეს არის ორგანიზაცია ვაჩქოთ მომავალს ღიმილი, რომლის ერთ-ერთი საპატიო წევრიც ვარ მე. ამ ორგანიზაციამ თითქმის უკვე 5 წლის განმავლობაში გააკეთა ძალიან ბევრი კეთილი საქმე და დაეხმარა ძალიან ბევრ ბავშვს. თუნდაც ერთი სიცოცხლის გადასარჩენად ქართული საზოგადოების გაერთიანების რამდენიმე ფაქტი უკვე არსებობს. ეს კი სწორედ იმის იმედს გვაძლევს, რომ ყოველთვის გამოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც მსგავსი ფონდების იდეებს გაიზიარებენ და მხარში დაუდგებიან.